Saubarski, საქართველოს ეროვნული ბანკის მაკროეკონომიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელთან შარლმან ხატრიშვილთან განვაგზობთ. Მოგესალმებით ბატონო შალვა, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. ბატონო შალვა, ჩვენი წინა სტუმარი აცხადებდა, რომ საქართველოს ეროვნული ბანკი იყენებს მხოლოდ და მხოლოდ ერთ ინსტრუმენტს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების მიმართულებით, რაც მისი შეფასებით არასწორი არის. Ინფლაცია გვაქვს 12%. Არ არის გამორიცხული, რომ ეს ინფლაცია კიდე გაიზარდოს. ეროვნულმა ბანკმა აწელს უკვე მეოთხეჯერ გაზარდა რეფინანსირების განაკვეთი. Რატომ მიმართავს ცები ამ პოლიტიკას? Რატომ არ იყენებს იგი სხვა ინსტრუმენტებსაც? Ბატონო, ცოტა რომ შევატრიალო კითხვა, ანუ და ინსტრუმენტები გააჩნია ეროვნულ ბანკს და რა გავლენა აქვს ამას ეკონომიკაზე, ანუ თუ ასე შევხედავთ, ეროვნულ ბანკის ყველა ინსტრუმენტი ძირითადად მუშაობს საპრეცედენტო განაკვეთის გავლით. Რაც შეეხება იმას, რა ინსტრუმენტსაც ეროვნულ ბანკი იყენებს, ეს არის ყველაზე ეფექტური გზა იმისთვის, რომ საპრეცედენტო განაკვეთის ცვალოთ უფრო მოქნილად, უფრო მარტივად, უფრო ნაკლები ხარჯებით, ვიდრე სხვა ინსტრუმენტების შემთხვევაში იქნებოდა. Რა თქმა უნდა, სხვა ინსტრუმენტები, როცა საჭირო ამას ეროვნულ ბანკი ინტერნებს, მაგალითად 2020 წლის დასაწყისში ლიკვიდობის მიწოდების ინსტრუმენტები ამოქმედა, თუმცა ისევ და ისევ ყველა ინსტრუმენტი, ეს ინსტრუმენტები დადის საპროცენტო განაკვეთზე გავლენაზე და აქედან გამომდინარე ზუსტად საპროცენტო განაკვეთი არის, რაც ეროვნული ბანკის ძირითადი ბერკეტია, რითიც ის ინფლაციას მართავს. Აქედან გამომდინარე, ანუ ამ კუთხით საპროცენტო განაკვეთი აქვს და იყენებს კიდეც. Ეს ბერკეტი უკვე მეოთხეჯერ ამოქმედა, თუმცა ინფლაცია უკვე 12%-ზე არის. Შეგვიძლია რაიმე კონკრეტული ციფრები დავასახელოთ წინა გამკაცრებებს, წინა გაზრდას რა შედეგი მოყვა? დიახ, 4-ჯერ გაიზარდა, ჯამურად წელს გაიზარდა 2.5%-ული პუნქტით, იყო 8% წელს დასაწყისში და დღეს არის 10.5%. ამის ეფექტი, როგორც წესი, რა ისახოს ეკონომიკაზე დროს მოითხოვს ხოლმე, ჩვენი შეფასებით დაახლოებით 1.5% ჭირდება, 1.5%. აქედან გამომდინარე, თითოეული მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილების მიზანი არის არა შემდეგი რამდენიმე თვის მანძილზე ინფლაციის შემცირება, რაც პრაქტიკაში ასე არ ხდება ხოლმე არსად, არამედ არის მიზანი ის, რომ გრძელვადიანად არ დარჩეს ინფლაცია გაზრდილი. ეს არის საბოლოო მიზანი, ანუ ამ მიზნის მიღწევას რამდენად ვახდენთ, ამისთვის არ მჭირდება, რომ დაველოდოთ მომავალს, ან უფრო სწორი იქნება, რომ გავაკეთოთ ინფლაციის პროგნოზი. ანუ გვინდა თუ არ გვინდა, სამწუხაროდ ზოგჯერ რთულია ხოლმე ამის ახსნა, თუმცა საბოლოო შეფასების ბერკეტი ეროვნული ბანკის პოლიტიკის არის ინფლაციის პროგნოზის გავლით. Ანუ ზუსტად ეს უნდა დავუსვათ, არის თუ არა პროგნოზი, რომ ინფლაცია შემცირდება. ჩემს აზრით ეს იქნება სწორი კითხვა. ბატონო შალვა, თუმცა გაზრდილი ინფლაციის, გაზრდილი ფასების და ახლა უკვე გაზრდილი სესხები საკმაოდ მძიმედ მოქმედებს მოქალაქეებზე. რა შეიძლება, რომ გაკეთდეს მოკლევადიან პერიოდში? Ან კონკრეტულად როგორ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდის დაიწევს ინფლაცია, როდის გამოსწორდება მდგომარეობა? მიგვიყვანს კი ეს გზა ნამდვილად იმ შედეგამდე, რომელიც მოქალაქეებს და სახელმწიფოს შეუმსუბუქებს ეკონომიკურ მდგომარეობას. Რაც შეეხება პროგნოზს, ჩვენი პროგნოზითაც და არამხოლოდ ჩვენი პროგნოზით, არამედ თქვა საქართველოსი პროფესიონალი ეკონომისტების პროგნოზითაც, საერთაშორისო ინსტიტუტების ან სარეიტინგო სააგენტოების ან თუნდაც უცხოელი ინვესტორების პროგნოზებით, ვინც ლარის ფასიან ქაღალდებში აბანდებს ფულს, დღეს მოლოდინი არის, რომ ინფლაცია შემცირდება მომავალ წელს. ჩვენი მოლოდინი არის, რომ მარტის შემდეგ დაიწყება ინფლაციის შემცირება, ანუ მომავალ წლის ბოლოს, თუ სხვა ახალი ფაქტორი არ გამოიკვეთა, სავარაუდოდ 3%-იან დონესთან ახლოს ჩამოვალთ. Ეს არის დღევანდელი პროგნოზი, ისე და ისე არამხოლოდ ჩვენი, არამედ სხვა ეკონომისტების და ინსტიტუტებისაც. ხოლო რაც შეეხება მოკლევადიან პერიოდში შეიძლება თუ არა რამე შევცვალოთ, მაგალითად შემდეგ თვეს ან ორი თვის შემდეგ შეიძლება თუ არა ინფლაცია უცებ შევამციროთ, ეს მონეტარული პოლიტიკის ბერკეტებში ასეთი ინსტრუმენტი არ არის. შეიძლება გაგიჩნდეს კითხვა, რომ თუ სხვა ვალუტის რეზერვებს გამოიყენებს ეროვნული ბანკი, ამით შეიძლება მოკლევადიან პერიოდში შეამციროს ინფლაცია, თუმცა ეს ასე არ არის. საერთაშორისო გამოცდილებაც კვლევებით მოწმობს, რომ უცხოური ვალუტის რეზერვების გამოყენებით გასული კურსის დონის მართვა არის შეუძლებელი. რაც შეუძლია უცხოური ვალუტის რეზერვებს გააკეთოს, არის მოკლევადიან პერიოდში ჭარბი მერყეობის თავიდან აცილება. ამისთვის ეროვნული ბანკი იყენებს კიდეც უცხოური ვალუტის რეზერვებს, აქამდე ეს გამოუყენებია. პანდემიის დასაწყისიდან 1 მილიარდზე მეტი გაყიდა უცხოური ვალუტის რეზერვი და ამ რეზერვებმა შეასრულა თავისი მიზანი, რასაც ემსახურებოდა მოკლევადიან პერიოდში ჭარბი მერყეობის შემცირება. რაც შეეხება გასული კურსის დონეს, ეს ვერ შეცვლის, აქედან გამომდინარე ამ მიზნით, ამ ინსტრუმენტის გამოყენება უბრალოდ ფულის ფუჭად გამოყენება იქნება. აქედან გამომდინარე მონეტარულ პოლიტიკას უწევს უფრო საშუალოვადიან პერიოდზე ფოკუსი და ამას აკეთებს კიდეც ეროვნული ბანკი და როგორც ვთქვი, ამის შედეგად პროგნოზი და მოლოდინი არის, რომ ინფლაცია მომავალ წელს შემცირდება. თუმცა თქვენ ახსენეთ სხვა ფაქტორები, მომავალ წლამდე კიდევ შეიძლება გამოჩნდეს ესეთი სხვა ფაქტორები. მსგავს შემთხვევაში შეიძლება ველოდოთ, რომ ეროვნული ბანკი უფრო
ისეთ ნაბიჯებს გადადგავს, რომელიც თქვათ მოკლევადიან პერიოდში ინფლაციაზე იმოქმედებს და ინფლაცია შეიძლება იმ საპროგნოზო დრომდე შემცირდეს? Instrumentele rats განვიხილეთ, თუ ამ ინსტრუმენტებით შეხედავთ, ისევ და ისევ თუ მოკლევადიან პერიოდზე საუბრობთ, უცხოური ვალუტის რეზერვები ვერ დაგვეხმარება თავად ინფლაციის დონის ინფლაციური პროცესის მართვაში, რაშიც უცხოური ვალუტის რეზერვები დაგვეხმარება, ეს არის გაცვლითი კურსის ჭარბი მერყეობის თავიდან აცილება. მამას აკეთებს კიდეც მომავალშიც ეროვნული ბანკი, რა თქმა უნდა, ამას გააგრძელებს, თუ დაჭირო იქნა ამ ინსტრუმენტს გამოიყენებს. რაც შეეხება ინფლაციის საშუალოვადიან პერიოდს, თუ გამოიკვეთა ფაქტორი, რომელიც ინფლაციის პროგნოზს ზრდის, ანუ გაჩნდა ფაქტორი, რომელიც აჩვენებს მოლოდინს, რომ ინფლაცია გაზრდილი დარჩება, ამაზე ეროვნული ბანკის რეაგირება, რა თქმა უნდა, არის საპროცენტო განაკვეთის გავლით, ეს არის ძირითადი ინსტრუმენტი, რა თქმა უნდა, ახალსარგონებთ, ასე მუშაობს ყველა ქვეყანაში მონეტარული პოლიტიკა, ჩვენთანაც ასე იქნება, თუ ინფლაციის რისკები გაჩნდა, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკი კიდევ უფრო მეტად მონეტარული პოლიტიკის გამკაცებას განიხილავს და ეს იქნება მონეტარული პოლიტიკის მხრიდან ადეკვატური რეაგირება. ბატონო შალვა, ერთ-ერთი ბრალდება, ერთ-ერთი მთავარი ბრალდება სების მიმართულებით, რომელიც პოლიტიკოსების მხრიდან ისმის, არის რომ ეროვნული ბანკი მოქალაქეების ხარჯზე ეხმარება კომერციულ ბანკებს. ამ დახმარების არგუმენტად კი მოყავთ კომერციული ბანკების მოგების პროცენტები. რატომ ხდება ესე, რომ თქვათ კომერციული ბანკების მოგება იზრდება, მოქალაქეების ყოველთვიური გასავალი კი ასევე იზრდება, შესაბამისად მოქალაქეებს ყოველთვიურად უფრო და უფრო ნაკლები თანხარჩებათ? თუ სწორად მესმის, ამ კრიტიკის ძირითადი იდეა მოდის ეგრეთ წოდებული რეფინანსირების წესებიდან, რომლის მეშვეობითაც ეროვნული ბანკი მართავს ლიკვიდობას, თუ ლიკვიდობაზე მოთხოვნა გაჩნდა. ეროვნული ბანკის ინსტრუმენტი, რითიც ის ამ ლიკვიდობას აწვდის, არის რეფინანსირების წესები, რა თქმა უნდა, სხვა ინსტრუმენტებიც არის, თუმცა არის ძირითადი ეს. ეხლა არის კითხვა, ზრდის თუ არა ეს კომერციული ბანკების მოგებას მოქალაქეების ხარჯზე? ასე არ არის. რეფინანსირების წესების ინსტრუმენტის დანიშნულება არის ის, რომ ეროვნულ ბანკს მიცეს საშუალება, რომ საპროცენტო განაკვეთები აკონტროლოს ფულად ბაზარზე. ეს არის მისი ძირითადი ამოცანა და ამოცანას ასრულებს კიდეც. შესაბამისად, ამ ინსტრუმენტის საშუალებით ეროვნულ ბანკს შეუძლია პროცენტები გაზარდოს ეკონომიკაში, რაც რა თქმა უნდა არ არის კარგი ეკონომიკისთვის მოკლევადიან პერიოდში, თუმცა ეს არის გამიზნული ინფლაციის შესამცირებლად, რადგან ინფლაციის შემცირება გრძელვადიან ეკონომიკური ზრდისთვის არის პირიქით უკეთესი აქედან გამომდინარე. სუსტად ინფლაციაზე ორიენტირებული საპროცენტო განაკვეთების წარმართული მონეტარული პოლიტიკა თავად გრძელვადიანს დასაც ეხმარება ინფლაციის მართვის გავლით. ეს არის ძირითადი იდეა მონეტარული პოლიტიკის. მადლობა ბატონო შალვა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. შალვა მხატრიშვილი, სების მაკროეკონომიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.